you. Mă îmi gândesc, cartul s-a zogat de obașii, de sajnă tășoriu s-a zogat de obașii, kitkuis nișnăbii, agar arsebos, cartul iosnăbii, schelii suplebii, prorusul obașan, dacă ușurăm, de gansa cu trebuit mașiem de gaz, bolu periodici, practic, ulat, umahles doneze, partii, schem zvonelis doneze, da, aici cu antidasaluri, campanii, propaganda, cartul ma usnăbam, da, kvela perim, mil disichet, kendrom, sancțiebi, auceva, dauceva, cartul odsneba, dauceva, Ivanișul, să-mi dorem. Holland, kice buleba, amisi, ucue sahezearis, majoris, rahteba, sabajo, sistem mașin, rahteba, pula sagrado, sistem mașin, roguri, ucontrolușe modine, bahteba, migrante, viso, rusetis federație, da, kvela perim, iutitem, strom, cartul odsneba, iutitem, rusetis federație, stan, da, sa cartul odsneba, practiculat, sancțiebi, tavisari, debis, asparezat, rusetis federație, stan. Citro, dacă buliaris, camuzieva, zogadat, sancțiile, stavis ari de bastan, dacă au și rebit, dar s-a cartolul robot, zertetim, tavari de repani, samțu harot, rusetis federații istuis, gansa cu trebuie curat grebis coșaris, dar bune brevi, așa să vă amis informație, biare marto, sajta șorul s-a zogadat, bas, arameț, pe samța cu repsat, haute, bune brevi, am așa să vă amis reagireba, bucurba. Formele recomandării și asupra ca în mod formele recomandării și asupra acestei este o igrivă care ne supune. Asta nu dăm ceva. Da, tu ai niște varapire, chartuas, am să. Rogor varapire. Apire. Rogor. Zari, mașinile. Arhitecții. Da, da, da. Oligarhizații, nații, canoni, nații. Dacă este canonul meu, da, am ce sunt are oligarhizații. Am nații, zici, zici, nu, prodasalorii opoziția, unebrevi apirebs, chartuas, tormet mohiani de cum șesul lebași, kvela șesatlu sa parlamento oficialul formaci, ikinebais comitet de stoma, biuro stoma, tu plenarul stoma. Samțu Harot, Rigare și Sesis, Modhona, Gulebel, Podbili, Cartul Iosnevis, Mirna, Mat, Oiko, Tigam, Uțharis, Parlament, Sugost, Instituția, Smaga, Sașa Modgomu, Sesis, de Parlament, Uțaus, Șecreba, da, Uțaus, Hvela, Tomet, Muntia, Sara, Gegma, Sara, dacă ușa, Hvela, Sara, Gegma, Gankilo, Machoris, Chueni, Inițiativa, Vis, Gankilo, Chuen, Sazugado, Bastan, Erta, Zecolit, Ševazil, Ševzleptrom, Tormet Multian Gegma, Ševazul, Ebino, Tuarada, Cartul Iosnevis, politicuri pasucos de vorbi să am și mă gândesc alții mă dat. Partiul partii smer să amuză un proces și apire, va trebui mai chiar că s-a proces care, ro, ăla oficial cu forma ce. Sus stat, ăla oficial cu forma ce, instituția oficială de tens forma ce oficialul se dă. Ezahi da sabolo jamshi khol an komitetebi aris am qualatis tamdevi procesi. Bunebrivia oficialuri gamodis, kho da gomis kho tamas rom martvili partiis mie zamtsop procesi tsapirep chartva sabolo. Ashuashia parlamentchi mi Ashuashia martvili procesis martvili grupis zamtsobuli procesi. Parlamenti ari, komitetia, biurostoma, plenaruli stoma de khol am stomebshi miwiqat monatsilobas esi tva tavidanve da amas vambot ertvats. An braut 20-ebis 20-ebis Ashuashia 20-ebis. Tau și ai Dar tavi de ambeșeu tavaze, rigare și sesi în sate, s-a comitat în Bosnia de sate, biuro, plena lui Stomi sate, proces și chartua. Ei, sau ce ule privi, intau uite, dați hada, dar s-a șemat cum o sesie, vine dar rigare și se ugule pe copil din ea, s-a șemat cum o sesie, ce ule privi, comitat este Stomi, plena lui Stomi, mă guiceau, tormet punctul ei, e mișe sule bază, dacă vreau, hoile ca nu protest, gata, lași mă nați leu. Macioris, ce veni inițiile? Stația de unde ai făcut, Rusetis Federației, da, nu controlul șemodine, da, migrante,
მართლაც რეალურად საფრთხის წყაროა იმ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რომელშიც დღეს ქვეყანა აღმოჩნდა უკრაინის საუკრაინაში საომარი მოქმედებების გათვალისწინებითაც. ბუნებრივია, საქართველო უკვე სახეზია რომ გამოიყენება რუსეთის ფედერაციის ფედერაციის სანქციების თავის არიდებს თავარდერებნად და მათ შორის ფულად საკრედიტო პოლიტიკაში სერიოზული პრობლემებია უკვე გაჩენილი ამ მიმართებითაც. ამიტომ ყველა რისკის გათვალისწინებით ხელისუფლებას მართებს სახელმწიფო პოლიტიკის შემუშავება, მათ შორის სავიზო რეჟიმების განხილვაც, ყველა სხვა ალტერნატიული ღონისძიებების განხილვა იმისათვის, რომ ყველა საფრთხე თავიდან იქნას დაცილებული და დაცული იქნას საქართველოს ეროვნული ინტერესები. ამ თემაზე ვეკითხოთ საუბარია. ამ თემაზე ვეკითხოთ. აი მაგის საპასუხოდ ღარიბაში მაგათ ამბობს, რომ 2008 წლის ომის შემდეგ სწორედ ნაციონალურ მოძრაობამ გაუჩნდა უვიზო რეჟიმი და სხვადასხვა სტრატეგიული ობიექტები გადაცა რუსეთს. აი ამაზე რა შეგვიძლია ვთქვა? 2008 წლის საერთაშორისო პოლიტიკური ვითარების შეფასება და შედარება 2022 წელთან აბსოლუტურად განსხვავებული არის. შეცვლილი არის მათ შორის საერთაშორისო საზოგადოების დამოკიდება 2008 წლის ომის მოვლენებთან დაკავშირებით და ყველა დღე საქართველოს ბოდიშს უფრთის იმისათვის, რომ მათ სათანადო ყურადღება არ მიაქციეს თავის დროზე საქართველოში მიმდინარე ოკუპაციას რუსეთის მხრიდან. შესაბამისად დღეს აბსოლუტურად სხვა რეალობა არის, სხვა საფრთხეები არის. თანამედროვე პროგრესული სამყარო დააწესა სანქციები რუსეთის ფედერაციის მიმართ და საქართველო უნდა აერჩიოს ანდრას პროგრესული სამყაროს გვერდით ან რუსეთის ფედერაციის. ჩვენ აწვარი მიშოვით მაგალითად, რომ სანქციები უნდა კითხოთ. საუბარია ნიკა ბარამიას საქმეზე, მართლმსაჯულების პრობლემებზე და ხოლეგი ხოლის სტატია გაქვს, შინ ძალიან ძველი სტატია, საუბარია მართლმსაჯულების პრობლემაზე, ნიკა ბარამიას საქმეზე მათ შორის და ეჭქვეშაა დაყენებული ქართული ოცნების ნება, რომ ის ნამდვილად გახდეს ევროკავშირისა და ნატოს წევრი. აი როგორ აღმოაჩენს ეს? უკვე საერთაშორისო პრესაც რეაგირებს იმ ვითარებაზე, რომელიც საქართველოშია შექმნილი და ყოველთვის უკვე თვალსაჩინო არის. სახელმწიფო სტრუქტურები, საერთაშორისო პრესა, საერთაშორისო საზოგადოება დღეს უკვე ნაცვლად გამოხატავს უკმაყოფილებას საქართველოს პოზიციის მიმართ, ოფიციალური ფიგურების პოზიციის მიმართ, ვინაიდან სახეზე არის, რომ ქართულმა ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ პრაქტიკულად აირჩია რუსეთთან თანამშრომლობის გზა. წინააღმდეგობაში მოდის პროგრესული სამყარო დასავლეთის მიერ დაწესებულ სანქციებთან პოლიტიკასთან მიმართებაში. შესაბამისად უკვე საზოგადოებრივი საერთაშორისო აზრი ჩამოყალიბებული არის, რომ ქართული ოცნება რეალურად რუსულ ოცნებას წარმოადგენს საქართველოში. ასე რომ საერთო საზოგადოებრივი მიწესთვის, რატომ არის ქართულ საერთაშორისო მაგამაი განაგარჩიდა და ისევ მათი მხარე რომ ჩაარდებენ ყველა კანდიდატ პრეზიდენტის მიერ დასახელებას. და ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის კანდიდატურასთან დაკავშირებული დღეს განხილვები ნათელი დადასტურება არის, რომ ქართულ ოცნებისთვის სისხლისღვრად მნიშვნელოვანი არის ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის და მთლიანად ამ სტრუქტურის მონოპოლიზება, ვინაიდან ეს ორგანო იქცა არჩევნების გაყალბების მთავარ მექანიზმად და ეს დადასტურდა უკვე იმ მტკიცებულებებითაც, რომელიც გამოქვეყნდა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან და მათ შორის უშიშროების სამსახურის ყოფილი ჩინოვნიკების მხრიდან. შესაბამისად დღეს უკვე ქართული ოცნება ყველა ხერხით ცდილობს ჩააგდოს ყველა ის კანდიდატი, რომელიც მათ პოლიტიკურ ინტერესებს არ შეესაბამება. ბუნებრივია, ეს მანიშნებელია სახელისუფლებო კრიზისის და ამ კრიზისის გადამწყვეტ იქნება მათ შორის ის გამოძიება, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, ვინაიდან არ შეიძლება რომ ქვეყანაში არ არსებობდეს ლეგიტიმური სტრუქტურები ხელისუფლების სულების. თუ ეს ლეგიტიმური სტრუქტურები არ არსებობს ხელისუფლების სულების, მაშინ აბსოლუტურად სხვა სცენარი გამიტარდება, პოლიტიკური სცენარი. ჩვენი პარტიის სიმპათიები ისკენ ჩვენ პარტიას ჩამოყალიბებული პოზიცია კონკრეტულ კანდიდატთან დაკავშირებით არ გვაქვს, ვინაიდან შესაბამისი კონსულტაციები არც პრეზიდენტთან, არც სხვა პოლიტიკურ ორგანიზაციებთან არ გაგვიმართია. თავი არის, რომ ამ პროცესში თავი აქტორი ქართული ოცნება წინააღმდეგობაში მოდის პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილ კანდიდატურასთან და არ უნდა ამ კანდიდატის განხილვას კი პირდაპირ აცხადებენ, რომ ჩააგდებენ, ვინაიდან მათთვის მნიშვნელოვანი არის ხოლმე პოლიტიკურად გავლენის ქვეშ მყოფი პირის არჩევა ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის თანამდებობაზე. ერთის და წავედი. ეს ნაირად ხაცნობს.
და კანონით უნდა დარეგულირდეს. კი, კანონით უნდა დარეგულირდეს და ოლიგარქიზაციის კანონი რა. ბიჭო, ესე თქვა თუ კანონით უნდა დარეგულირდეს? ორი რა. დარეგულირდეს. თავი. ეს თავი. ნუ ის რომ ბიძინა ივანიშვილი არის ოლიგარქი. ამაზე უკვე ევრო პარლამენტმა გააკეთა შესაბამის დეკლარაციაში, რეზოლუციაში განაცხადა. შესაბამისად, დღეს საერთაშორისო საზოგადოებაში, მათ შორის საქართველოს საზოგადოებაში, ეჭვიდა კითხვის ნიშნები არ არსებობს, რომ ამ ქვეყნის მთავარი არაფორმალური მმართველი არის რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად, თუ ჩვენ გვინდა ევროპული პერსპექტივა, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ივანიშვილთან ერთად საქართველოს ევროპული პერსპექტივა არ აქვს. შესაბამისად, უნდა მიქნეს მიღებული კანონმდებლობა, რომელიც ოლიგარქის საქმიანობას სამართლებრივ რეჟიმში მოაქცევს და შესაბამისად შეაფასებს და შესაბამისად აღარ დაუშვებს ამ ქვეყანაში ოლიგარქიული მმართველობის შემდგომ პერსპექტივას. მე ვფიქრობ, რომ კელი დეგნანის ეს განცხადება კიდევ ერთხელ მიუთითებს და ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება აწარმოებს საქართველოს ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგოდ ანტიდასავლურ კამპანიას. აბრალებს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროპას, უკრაინაში ომის გაჩაღებას და მათ შორის საქართველოს ომის ჩატრევაში ადანაშაულებს. შესაბამისად, დღეს საქართველოს საზოგადოებამ უნდა გააკეთოს არჩევა. ან ჩვენ პროგრესული სამყაროს გვერდით ვართ, ან რუსეთის ფედერაციაში მივეკანებით ქართულ ოცნებასთან. მე ვფიქრობ, უახლოესი პერიოდი იქნება ქართული პოლიტიკისათვის, მათ შორის საგარეო ორიენტაციისათვის გადამწყვეტი პერიოდი და ჩვენ საზოგადოებასთან ერთად უნდა გავაკეთოთ ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი არჩევანი.